Gelatis მდგომარეობაზე UNESCO-ს 60 გვერდიანი ანგარიშის შინაარსი ცნობილია. Დოკუმენტის მიხედვით გამოვლენილია ფუნდამენტური პრობლემები. UNESCO საქართველოს მოუწოდებს შეიმუშაოს გააზრებული და ერთიანი გეგმა, განსაზღვროს პასუხისმგებლობები და უზრუნველყოს ქართველი პროფესიონალების ფართო ჩართულობა. Არადა მინისტრი წულუკიანი სპეციალისტების მონაწილეობას მთელი ძალისხმევით ბლოკავდა. Რეკომენდაციების სია გრძელია. UNESCO-ს ანგარიშს წინ უსწრებდა არაერთი დასკვნა, რომელთა ნაწილი საქართველოშია მომზადებული, მათ შორის ერთ-ერთი ავტორი ჩუბინაშვილის ცენტრია, რომლის წარმომადგენლები დღეს აცხადებენ, რომ UNESCO-ს შენიშვნები ემთხვევა მათ მიერ გამოვლენილ პრობლემებს. Შეიმუშავეთ გრძელვადიანი სტრატეგია სრულ კომპლექსზე და პროცესში ჩართეთ ყველა დაინტერესებული რესტავრატორი, მათ შორის ქართველი სპეციალისტები. Ეს ერთ-ერთი მოკლე ამონარიდია UNESCO-ს დოკუმენტიდან. UNESCO-ს მიერ გამოქვეყნებული 60 გვერდიანი კრიტიკული დოკუმენტი ყველა პუნქტში იმეორებს აქამდე არსებულ შეფასებას გელათის სამონასტრო კომპლექსის მდგომარეობის შესახებ, ქართულსაც და უცხოურსაც. დოკუმენტი სრულ თანხვედრაშია იმ კრიტიკული დოკუმენტების შინაარსთან, რომელიც საზოგადოებამ აქამდე იხილა. Gelatis მცველები ფიქრობენ, რომ დასკვნის მიხედვით საქმიანად ყველაფერი ცხადია და მათი ყველა შენიშვნა დადასტურდა. Ეს UNESCO-ს დასკვნა სრულად თანხვედრაშია ჩუბინაშვილის ცენტრის დასკვნასთან და ყველა იმ დასკვნასთან, რომელიც მანამდე იყო შესრულებული. Შესაბამისად, ყველანაირი სპეკულაცია, რომ შეგვაქეს ყველაფერი კარგად არის, მე ვფიქრობ ზედმეტია. Და გათვლილი არის იმაზე, რომ ალბათ უმრავლესობა და საზოგადოება ამ დასკვნებს არ კითხულობს. ის ჯგუფი, რომელიც დღეს მუშაობდა გელათში, ის ამას ვერ განახორციელებს. დასკვნაში არ წერია, რომ ამ ჯგუფმა უნდა გააგრძელოს მუშაობა. Სახელმწიფოს მიერ დაკვეთილი UNESCO-ს ექსპერტიზა კრიტიკულ მედიას წულუკიანმა ისევ დაუმალა და უბრალოდ პრესრელიზი გამოაქვეყნა. გელათის მცველი მეცნიერების და სპეციალისტების აზრით, ტექსტის გასაჯაროება სამინისტროს გვერდზე საინფორმაციო ომის ერთგვარი წამოწყების მცდელობაა. წულუკიანის მიზანია რეალური პრობლემები გადაფაროს და ყველა დაარწმუნოს, რომ სიმართლე მის მხარესაა. არადა დასკვნაში პირდაპირ მოცემულია, რომ ძეგლზე კონსერვაციის არც გეგმა და არც მეთოდოლოგია არსებობდა. ასევე გაკრიტიკებს სპეციალისტების ნაწილის გარიყვა პროცესიდან და ამ პროცესის გასაიდუმლოება. ძეგლის მცველებისთვის სამინისტროს დამაბნეველი ახსნა განმარტება არაფერ კავშირშია რეალურ ტექსტთან. მინისტრის განცხადებები წაიკითხეთ, აი როგორც მოგვაწოდა ინფორმაცია სამინისტროს. ის გამიკვირდა მაინც. რატომ? იმიტომ რომ არასწორი იყო ყველაფერი. გამოჩნდა რომ რეალურად პროექტი ჩავარდა. ეს არის მცდელობა გადაიფაროს რეალური შინაარსი დასკვნის და ჩვენება ისე გამოყანა ამის, რომ თითქოს არაფერი არ ხდება. დასკვნაში მთავარი აქცენტი 2020-2022 წლის მოვლენებზეა გამახვილებული. არ არსებობს კონსერვაციის გეგმა, არ არის კოორდინაცია და მართვის სტრატეგია. სწორედ ამ კომპონენტებმა მიიყვანა ძეგლი ამ მძიმე მდგომარეობამდე. რეკომენდაციის სახით ნათქვამია, რომ დაუშვებელია შეუთავსებელი მართვა სფეროში. საჭიროა კოლაბორაცია და სპეციალისტთა მსჯელობა. მხოლოდ ერთი კონკრეტული დასკვნა და კონკრეტული ჯგუფის მუშაობა არა საკმარისია. დასკვნის ავტორთა შეფასებით, გელათის გადარჩენა ის გზაზე ყველაზე მნიშვნელოვანი პროცესის მართვის ფუნდამენტური ცვლილებები და შეცდომების აღიარება. როცა დასკვნაში გეუბნებიან, რომ კონსერციის გეგმა არ არის, ჯგუფების შეუთანხმებლად მუშაობენ, მეთოდოლოგია არ არის ვარგა, დოკუმენტაცია არ არის, მასალები არის შეუთავსებელი, ეს ნიშნავს იმას, რომ სამუშაოები არ არის სწორად წარმართული. არასწორი დაგეგმის და მართვის პროცესს ხედავთ აქ. ყველაზე უფრო კრიტიკული ეს არაერთგზის მითქმას არის მხატვრო რომელიც აუნაზღაურებელია და მოუბრუნებელია. განცხადება ჩუბინაშვილის ცენტრმაც გამოაქვეყნა. თქვა, რომ დოკუმენტის შინაარსი არასწორადაა ინტერპრეტირებული. მომავალში მაინც უნდა შედგეს საექსპერტო განხილვები და ჯანსაღი დისკუსიები. უნდა შეწყდეს მეცნიერთა მიმართ უსაფუძვლო ბრალდებები. სანამ ეს არ მოხდება, გელათის მძიმე სურათი ვერ შეიცვლება და პროცესი ჯანსაღ კალაპოტში ვერ მოექცევა. გელათის მცველებს განცდა აქვთ, რომ სამინისტრო პასუხისმგებლობას ისევ იხსნის. არადა მოსაზრება თითქოს მის მიერ წამოწყებული სამუშაოები, რომელიც საპატრიარქომ შეაჩერა, ამ დასკვნის ავტორების მიერ მოწონებულია, ცთარია. ეს დასკვნა სავალდებულოა სახელმწიფოსთვის შესასრულებლად. საქართველოს მოუწევს მისი გათვალისწინება წინააღმდეგ შემთხვევაში, მართვის იმ სქემით, რითაც ვითარდებოდა მოვლენები აქამდე, მდგომარეობა გელათის მონასტერში ვერ გამოსწორდება.